23 წლის ქალბატონი, რომელმაც 3 თვის წინ მშობიარა უჩივის კოშინს. Რა არის ნაჩვენები ერთოკარდიოგრამას? Როგორც ხედავთ, გულისით მე არის სინუსური, რეგისტრირდება დადებითი უნიფორმული პეკბილები ყოველი QRS კომპლექსის წინ. Და ეს პეკბილები ძალიან ახლოსაა განლაგებული QRS კომპლექსებთან. Ანუ PQ ინტერვალი აქ უტოლდება არა 120 მილიწამს, არამედ დაახლოებით 100 მილიწამს. ვინაიდან პეკბილის დასაწყისიდან QRS კომპლექსის დასაწყისამდე არის 2.5 პატარა კვადრატი. Ესე იგი, აქ აქვს პარკუჭების ნაადრევი აგზნების სინდრომი. Რა თქმა უნდა, პირველ რიგში ფიქრობთ იმაზე, რომ ეს შეიძლება იყოს შემოკლებული PQ ინტერვალის სინდრომი, ანუ Lown-Gannon-Levin-ის სინდრომი. Მაგრამ აქ ხედავთ, რომ ყოველი QRS კომპლექსი იწყება გარკვეული საფეხურით. Ანუ დელტა ტალღით. Და სწორედ ეს დელტა ტალღა გვაფიქრებინებს იმაზე, რომ აქ არის Wolff-Parkinson-White-ის სინდრომი. Მოდით ნახოთ მისი სხვა გამოვლინებებიც. Როგორც გახსოვთ, მოყვანილი ცვლილებების გარდა, Wolff-Parkinson-White-ის სინდრომის დროს ასევე ხშირად ხდებოდა QRS კომპლექსის გაფართოება, ეს გახანგრძლივებული არის დაახლოებით 0.1 წამით, მაგრამ აქ პარკუჭოვანი კომპლექსები ნორმალურია. ასევე უნდა შეგხვედრო და SD სეგმენტებისა და ტეკბილების დისკორდანტული განლაგება. Მაგრამ აქ დისკორდანტული არ არის. ასევე არ არის ურთიერთსაპირისპირო მიმართულებისა პირველი და მესამე განხრების QRS კომპლექსები. Ანუ მის თქმა მინდა, რომ ეს ცვლილებები ხდება Wolff-Parkinson-White-ის სინდრომის დროს, მაგრამ სადიაგნოსტიკოდ ღირებული არ არის. ჩვენ ყურადღება უნდა მივაქციოთ შემოკლებულ PQ ინტერვალს და დელტა ტალღების არსებობას. Მოდით ახლა გავარკვიოთ, ეს არის Wolff-Parkinson-White-ის სინდრომის ტიპია თუ ტიპი B. ანუ დამატებითი გამტარი გზა. Paladino Kent-ის კონა განლაგებული არის მარცხენა წინაგუთსა და მარცხენა პარკუჩ შორის თუ მარჯვენა წინაგუთსა და მარჯვენა პარკუჩ შორის. ვინაიდან თქვენ B პირველ განხრაში ხედავთ მაღალ ამპლიტუდიან ეპილს, ეს მეტყველებს ტიპ A-ს. ანუ დამატებითი გამტარი გზა აქ განლაგებული არის მარცხენა წინაგუთსა და მარცხენა პარკუჩ შორის. შესაბამისად, ეს დამატებითი გამტარი გზა უფრო ნაადრევად აღაგზნებს მარცხენა პარკუჩს. შემდგომ დეპოლარიზდება წგიდე და ბოლოს აიგზნება მარჯვენა პარკუჩი. ანუ აქ ჩვენ გვაქვს ისის კონის მარჯვენა ფეხის ბლოკადის იმიტაცია. და თუ კარგად დააკვირდით პირველ განხრაში ამ QRS კომპლექსს ვინ ამ იმიტაციას დაინახავდით. საერთოდ მაღალ ამპლიტუდიანი ერკბილები პირველ განხრაში მეტყველებს მარჯვენა პარკუჩის ჰიპერტროფიას. თანაც ამ ქალბატონში შეიძლება ვიფიქროთ, რომ კოშინის მიზეზი გახდა ბილტის არტერიის თრომბოემბოლია, რამაც გამოიწვია მარჯვენა პარკუჭის ჰიპერტროფია და მაღალ ამპლიტუდიანი ერკბილის რეგისტრაცია პირველ განხრაში. ანუ ჩვენ შეიძლება დავუშვათ ის ვარაუდი, რომ BPV სინდრომმა შენიღვა მარჯვენა პარკუჭის ჰიპერტროფია და შესაბამისად ბილტის არტერიის თრომბოემბოლია. მაგრამ თუ თქვენ ნახავთ, რომ აქ გულისერთული ღერძი არის ნორმალური და არ არის გადახრილი მარჯვნივ, მაშინ ეს გამორიცხავს მარჯვენა პარკუჭის ჰიპერტროფიის დიაგნოზს და იმეტყველებს Wolff-Parkinson-White-ის სინდრომს. იცით, რომ Wolff-Parkinson-White-ის სინდრომი ასევე ხელს უშლის ისის კონის ბლოკადის ან მიოკარდიმის ინფარქტის დიაგნოსტიკასაც. ამიტომაც ჩვენ გვჭირდება ისეთი პრეპარატების გამოყენება, რომლებიც დროებით შეამცირებს BPV-ს სინდრომის ერთოკარდიოგრამო გამოვლინებებს. ასეთები არის ნიტროგლიცერინი, ამილნიტრიტი, ატროპინი, აიმალინი, ნოვოკაინამიდი, ლიდოკაინი, ქინიდინი. ამ პრეპარატების მიღების შემდეგ ერთოკარდიოგრამის განვიერებითი რეგისტრაცია გამოავლენ და სხვა დარღვევებსაც, უფრო მკაფიოდ. თუმცა ჩვენ ის ცვლილებებიც უნდა გავითვალისწინოთ, რომლებიც ამ წამლების მიღებას ახლავს. გაგახსენეთ, რომ Wolff-Parkinson-White-ის სინდრომის დროს არ უნდა გამოიყენოთ ისეთი პრეპარატები, როგორებიცაა კალციუმის ნელი არხების მაბლოკირებელი საშუალებები, ბეტა-ადრენობლოკატორები და საგულე გლიკოზიდები. იმიტომ რომ ეს წამლები ზრდის ატრიომეტრიკული კვანძის რეფრაქტერობის პერიოდს და შესაბამისად ხელს უწყობს დამატებით გზაში იმპულსების მოძრაობას. ამიტომაცა რომ უფრო ხშირად ვითარდება ტაქიარითმია ამ პრეპარატების გამოყენების ფონზე და ჩვენ ეს უნდა გავითვალისწინოთ. დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ ერთოკარდიოგრამაზე ასახული იყო Wolff-Parkinson-White-ის სინდრომის ტიპია, დამატებითი გამტარი გზა განლაგებული ატრიომეტრიკული კვანძის მარცხნივ.